ესე იგი ეს არის 1900 წლემდე როგორი შოკოლადები მზადდებოდა ლინდტში უკვე, ლინდტი აკეთებდა ამას. მერე აქეთ არის 1900-დან 1950-მდე უკვე როგორი იყო. აქ არის 1950-1900-მდე. და ეს უკვე დღეს ტობლერონე ტომათი ყოფილა ქალბატონებო და ბატონებო. აი ეს თანამედროვეა. აქეთ გემრიელესია. ერთი ცოტა მომწაროა, მეორე ეხავშე რომ თეთრზე. აი ეს შოკოლადის მუზეუმი, რაც გინდა გასინჯე, რაც გინდა შეჭამე. შენ ჭკუაზე არ არიან. თუ შენც არა ხარ ჭკუაზე. ისჯობია. გემრიელია, ეს არა, არა. ალექს, მოიხედე, აბა. ის როგორ ემოციურია, ეს კი არ ამიჩნევს. ალექს, როგორია დე? რომელი მოგეწონა? მოდი, მუხა. შენ რომელი ცოტა წინ. ჰა. ესა? ეს მე რზიანია, ის. კაია, დედი? ანა, კაია? ვიცი რომ არ სინჯა. როგორ გავსინჯო? ანა, თვალები ესეთი გაგიხდა. გასინჯისოს ეს ექნა თვალები, ანა. ის ჯობია ყველას, აი შენ ის მოგეწონება. არა, ეს დედა. წყარი არ არის რომელიმე? ანკო, რატო ცოტა მომწარო ის არის დედა. ეს შენ დააგდე ახლა? ცოტა მომწარო ის არის. არა, თეთრი ჯობია მე. იქით უკვე ნამდვილი შოკოლადებია, ხო? იქ მოგიკვლევ. ბურთებია უკვე. მიდი. გიო, რამე არ მოგივიდეს. თეთრი იქნება საგიჟეთში. აბა თეთრი. ნუ აგდე, ყოველჯერ ეს შენი გასინჯე თეთრი? არა, ეგ იქნება ძალიან გემრიელი. მაგრამ ძალიან ტკბილი იქნება. ძალიან ტკბილი იქნება. ანა ცუდად არ გახდე, ანა. წყალი. ძალიან ტკბილია. ალექს, როგორია დე? ალექს, აბა მოიხედე დე. ეს ჩემი ძეია. კაი, არ შეიძლება ამდენი, დედიკო. როგორია? ორივე ერთად რა შეუძლია შეიძლება? ჰა? ორივე ერთად რა შეუძლია. გემო გაგიფუჭებს. მაინტერესებს.